საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში ბიზნესისა და სოციალურ მეცნიერებათა სკოლის საერთაშორისო ურთიერთობების სამაგისტრო თემების საჯარო დაცვა გაიმართა. სტუდენტების ნაშრომები აქტუალურ საკითხებს შეეხებოდა. სამაგისტრო თემების დაცვას დასოს რექტორი, ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი, ადმინისტრაციის წარმომადგენლები, ბიზნესისა და სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დეკანი და სპეციალურად შედგენილი კომისია ესწრებოდა. დღეს საქართველოს დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტში გაიმართა საჯარო სამაგისტრო ნაშრომების დაცვა. ჩვენ სტუდენტებმა მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ წარმატებით დაგვეცვათ ჩვენი ნაშრომები. ვისაუბრეთ დღეისათვის აქტუალურ თემებზე, აქტუალურ პრობლემებზე, თუ როგორ უნდა იყოს გადაჭრის საკითხები. საბედნიეროდ ყველამ წარმატებით ჩაობარებთ, ყველას გისურვებ წარმატებით გაგრძელებას კარიერული წინსვლის და ასევე უნივერსიტეტს ვუსურვებ ბევრ სტუდენტისთვის წარმატებულად განათლების მინიჭებას. დღეს დასოში გაიმართა საერთაშორისო ურთიერთობების სამაგისტრო პროგრამის საჯარო დაცვა. სტუდენტებმა მეტად აქტუალური და საინტერესო თემები წარმოადგინეს, თითოეულ მათგანს ულოცავ ამ წარმატებას და უსურვებ შემდგომ წინსვლას.